მიედი კარგი, რად მედარეკე? მე მგონი დაუცურდა კრამიტი ამას. რა იყო დედა, რა გაცინებს? ჩვენც გაგაცინე, აბა? მე აი ბაკურა რო დიზაინერია, მაგაზე მეცინება. რა გინა? შენი რო ჩაკირა კაცმა რა, რას დაიცინია? მოდი ბაკურ, მოდი. მშვიდობიან დილა მოგცეთ, ძახლებო. გაჯე. რა არის ეს აჯო? ჭამე, ჭამე, ნეტა, მაჭამე. შეიძლებია ნახე? ხო მაგარია, ე? საღა რო დაგადგა ეტყობა ეგ არის. ე მაგარი უნდა იყო ბაკურ გენაცვალო ჩემი თავი. აი იქეთი რომა მეზობელი სოფლიდან უნდა გადმოდიოდნენ. ბაკურ, იქნებ რამე შეგვიკრე რომ რიგი უნდა გედგას. აი ესენა, ეგრეა საქმე. ეგ კი არა კაცო. აი მზე ღრუბლებში უნდა იმალებოდეს, გაიგე რომ აუ ჩემზე კარგად აცვიაო და ეხლა ღუბლი გაეთ ხო არ გადმოვალო. და ის როა კიდე ოლიმპოს ღმერთები კაცო. ეგ უნდა ჩამოიდეს, არ შეიძლებაო რომ ზედა შამიკერო. არა ხო ეხლა ეს მეტი მამივიდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კარგა უნდა შაკერო, კარგა უნდა შაკერო, გენაცვალე. შენ გიყურებ მთელი სოფელი. მე რო ამის შეკერილ კაბას არ ჩავიცმევ, ეს ვიცი და ეგ უნდა ჩააცოთ ანა ნანულას ან კიდე კოლასა. ამ ჩემ ფეხებ თუ არ ჩაიცმევ. ო, შანხვეწების რიგი ედრიბება, გამამივიდა ესეც რა, მოდის ექსპერტი. დედა, რა გინდა კაცო? იცის კაცმა თავის საქმე და რატო უფუჭებ განწყობილება აი? ოი მე განწყობაც რო აქვს. ჩემი გადმოსახედიდანა. აი ესენი ძალიან მაგარი კოლექცია იქნება, თორე ნახავ თქვენ. გადმოსახედიც რო აქვს. კარგი, ქალო, კარგი, დაყენდი კაცო. ბაკურ, ეხლა რა უნდა გკითხო შენა? შენი დაკვირვებითა როგორ ატყობ ერთ თვეში მასრე, მესრება ეგ ამბავი. რატო უნდა ერთი თვეში? ორ კვირაში დედა ამათ. აი, მთავარია რომ ქალებმა არ მიღალატონ რა, შაკერონ დროზე. ყველაფერი წესრიგში იქნება მიხომ. არ დაგიგვიანებენ კაცო, მან რო ყოჭაღი მყაო, მაგრამ აი წიო რაც შეეხება მაგას უნდა მიხედო. მივხედავ. ხო. მოკლედ და გოგოებო. წავედი მე. სად არის? პოდიუმია გასაკეთებელი, ერთი, მეორე, რა ქვეყანას საქმე აქვს. ვაიმე, აი ეხლა რო უყურებ, როგორი კარაქიანი ბულკივით არის ეს ბიჭი, არა? კი არა მჯერა ბიჭო, აი ეგეთი ამბავი რო დაგატიათ იქაო. ოხე რა ხარ, ოხე რა. ჭამე ბიჭო, შენ კიდენა გადაიღე, ქვეყანა საჭმელია, ვერ უყურებ კოლა რა დღეშია? იტენის ორივე ხელით. ბიჭო, ვერ ახედა ფაიტონის ღერძივით რო გაკისერი კაცო, შაჭამე რაღაცა ხო? ვერა ვჭამ დილაობით. ამის ვინე ბიჭო, ჩამამხედე კარგად აბა. აი ესე უნდა გაგასუქო შენა რომ ჩემი შარვალი მოგერგოს, ხო? არ მინდა მადლობა. მეც ვარ ჩემი. კოლა, სადღა არიან შენისთანა გოლიათი და ახმახი კაცები? დაჩირდა ახალგაზრდობა. ო, ეგრეა, მა. რავი, პაპა ჩემი ჩემზე დაბალი იყო და მამა ჩემი კიდე იმაზე უფრო. მართლა? ბიჭო, არ უნდა ქალო ხო ხედა ეს ის საქმე საწმელი და რას გადაეკიდე, ვა? წამო ბიჭო, თედო უნდა გადაგახო, შენ და ჩაგახუტო. არა, კაცო, სად უნდა წამოვიდე, მაიცა რა. ტელეფონით მირჩევნია. რო დამარტყას ხელი? დაგარტყავ და გავწიჭკნი შუაზე ბიჭო. და არა, არ დაგარტყამს ეგა. არასპრავედლივ ხელს არ იქნებს ძმაო ეგა. კოხტა ეთერას ბიჭია. ბიჭო, მამისმინე აქეთა. უნდა შაურიგდე თედოსაცა, დანარჩენებსაცა, რომ იხქარე, მა როგორ გინდა, ბოდიშის მოხდა არ უნდა. ო, წამო, წამო, შამოსჩავია რომ და ჩაგახუტებ იქ იმასთან არ ქვია მოგელასა და გოგიტასა. ჩაგახუტებ შენა შავ მიწასა. მოსულხარ ერთი ნასვამი არ დალიო იცოდე. შენ აქ რო გიჟი ხო არა ხარ, ჰა? ვერ გავიგე, შარიგების დროს ვის გაუგონია დალევა. რაო? ბიჭო, არ მოხვიდე მეთქი ნასვამი, გაიგე შენა. ქალო, ლექს ხო არ ასვამს და მე ხო არ დავრე, რუსი ხო არა ვარ, ჰა? რუსი არა ხარ, მაგრამ უთავმოყვარეო ხო ხარ, არა? გაიდა მანევე თავი, წამო ბიჭო, ოღონდ არა დაგიარაკი შენც კიდე რა. წამო და წამო, ჰა. არ დალიო მეთქი. არ დავლე. რამდენი ხიკელი წაიღეს ამათმა? 70, იქ ეს წერია ბიჭო. 70? ო. აჰა. ო, მოდი. გამარჯობა. ნახეთ ბიჭო რა მაგარი კაცი მოგიყვანეთ. შენ უნდა საბიჭო, რა დასწამეში რა ეხლა? ეს დამიბით მე ახლა საქმეა. მოიცა კაცო. ეს თუნდა გამიგო წისქვილს გამიგე? ისა კაცო რაღაცა იქნება რისი თქმა უნდა ამ კაი კაცს, აჰა? რა უნდა მითხრას ბიჭო? რა უნდა მითხრას პატიმეცი? პაპუის პანასრები მოუწყვი აქ და ვიღაცა მუდრეგებს აცემია ჩვენი თავი. კაი. მართალი ხარ, მაიხედი შენა, მაიხედი აქეთა, შენ თუ ციხეში არ ჩაგაყუტო, რა დაიჭა. მოიცა ბიჭო, რატო ციხია კაცო, რაღაცა იქნება რისი თქმა უნდა, რაღაცა თქვი ბიჭო რაღაცა შენ კიდე რა. რა უნდა ვთქვა კაცო? ბიჭო, რისთვის მოგიყვანე აქ? ჰა? რა შეყედე? კარგი, ხო, აი მოკლედ პირველ რიგში დავიწყებ ბოდიშით. ბოდიშიო? ბოდიში რა, გაუგებრობა მოხდა ცოტა. ბოდიშიო გაუგებრობა მოხდაო? თან კაცო ის გოგო მიყვარს მე. უყვარს და რაც გინდა ის უთხარი თან. ვინ გოგო წიე? აი თედოს ვისაც ურიგებდნენ კაცო, ხო და ცოლად უნდა მომეყვანა და მაგიტო გადამეკეტა რა. მერე ბიჭო, მერე გეგერკვია ჯერ, მოსწონდა არ მოსწონდა ის გოგო კაცო, არასაკაოდ, არა ხო, შენ ბიჭო აი რა გინდა? ბიჭო, მშვენიერი გოგოა კაცო, მშვენიერი გოგოა კაცო, მშვენიერი უბრალოდ თედო ეგ მოვლენაში არ აჯდება, გაიგე შენ? მიდი გააგრძელე ეხლა, ხო. ხო და მოკლედ სიმთვრალეში ვეღარ გიცანით რა ნორმალურად. ვეღარ გიცანითო სიმთვრალეში. ხო და ჩემი ბალღობის ძმაკაცი შემხვდა რა, კარატისტი. ხო და იმან აქცემათ. ვინ იყო კაცო ბალღობის? არ ვიცი. ეგა კაცო, რვაჯერ არის ჩარჩენილი და ბოლოს ჩემ კლასში გადმოსვეს. რვაჯერ არის ჩარჩენილი? გააჩუმე შენ გონია ინა? ხო. და ალაპარაკე ეს კაცი. ვა, აი სიმხიზლეში ძლივს ვიყურები და ეხლა სიმთვრალეში რა დავემართებოდო ხო? ბიჭო, ხო უნდა გეგერკვია კაცო, სულ უცხოებიც რო ყოფილიყავით, ხო უნდა გეგერკვია რა ხდებოდა და მერე მოსულიყავი და გეცემი. კარგი ბიჭო, კარგი თო, კარგი. რა, ჩავართვით ერთმანეთს რა და შარგი და არ უნდა რამდენი ლაპარაკი კაცო რა. შენი არა ის უნდა ჩამოვართო. ჯერ ხო თედო შეურიგდეს. ხო. იმან აპატიოს და მერე მე ვაპატიებ. ხო. ხო გითხარი ბიჭო არა, ჯერა თედოსთან მივიდა ერთად, ხო გითხარი არა. წადი კაცო, წამო, კაცო, არა, რა. მიდი ხო, მიდი მალე. მიდი მეთქი. აი ეს უკვე მეცემა მე მაგრად, მაგრად უნდა მეცემა ეს. მართალი ხარ უნდა გვეცემა, ხო. კაცი ახლა შენ მიხედე შენ საქმეს რომ იყურებ ხმოსავით. შევდივარ, ხო რა აი. უყური ემას. ამას ვიფიქრებდი შვილო რომ აი გოგიას გოგო ბაკურას დასასაქმებელი გახდებოდა. კარგი რა დედა რა, ნუ იცი ხოლმე შენა ეგეთი მწარე მწარეების თქმა. მე მართალი ქალი ვარ, სიმართლის თქმა მიყვარს და სიმართლე კიდევ მწარეა. პირველად გესმის ესა? ხო, კარგი, ხო. აჰა, იგე, მე უკვე მზადა ვარ. შენ კი მზადა ხარ, მაგრამ აი მთავარი დიზაინერი გიგვიანებს ესკიზებს, ა? არაფერსაც არ მიგვიანებს, იგე, ყველაფერი აქა მაქვს. უი, გამარჯვებათ გოგოებო. პირველი ლედიც მობრძანდა და ბრძანდით. ბაკურაზე ვარ გაბრაზებული. ისა პოდიუმზე მინდა გამოსვლა და უარი მითხრა, შენა დაჯექი და კერე მარტო. რათა გო, ხო არა ეჭვიანობს? უიმე არა, მარო ეჭვიანი სულაც არა ვარ, არა. არა, კაცო, შენ კი არა, ის ხო არა ეჭვიანობს, ხო არა გონია რომ პოდიუმიდან მოსტაცებენ შენ თავს. ეჭვიანობს არა ისა კიდევა. გოგო, შახედე ერთი. პურის კალიასა გაამზდა. ამის გასვლა შეიძლება პოდიუმზე. რაო, რა პურიო, მარო? ისა რა და პური ყველი და ჩაი ხო არ მიირთმევსო? ხო, დავლევ, დავლევ. ცეცხლი დალიე შენა. ეთერ, ძალიან გიტარებ შენა თუ ატყობ. რაო? რაო და დავლევ მეთქი ჩაისა, დავლევ, სანამ ბაკურა მოვა და გადმამიტან საკერავ მანქანასა. მაინც ეგრე ტყუილათა ვზივარ და. მე შენ გეტყვი, ესა ძალიან საშიში ქალია. მე მგონია რომ ესა ორმაგი აგენტია. რა ვიცი გოგო, მე ვერ შევატყვე და შენც ვერ შეატყვე. ვისა? რა ვისა, კაცო, შენ მამამთილზე გეკითხები. რა? რა, ქალო დიზაინერი რო იყო. აი მე ვინა ნანულ? შენა გოგო დაკრუდი. ბაკურაზე გეუბნები დიზაინერი რო იყო, შენც ვერ შეატყვე. ვაიმე ადამიანს ტაქსიში კვებეკში დარჩა ჩემოდანი და იმას ვეძებ ნანულ და რა მებაკურება ეხლა კაცო? ხო, ისა კაცო, ისე ყოჩაღ ბაკურასა. კი არ ვიცოდი დიზაინერი რო იყო ეგ, აჰა. ციო, სულ მაგისი თარგებით აქვს შეკერილი კაბები. მეც მიკერავს ხოლმე, მაგრამ აბა ვერ ვიცმევ. რათა არ ვარგა? რა ვიცი, ციოს მოსწონს და შკაფიდან ამპარავს. უიმე. გოგო, ისა კვებეკი სად არის? კანადაში. კანადაში? მაინც ქალო და იქაურ ტაქსის შოფრებს საიდან იცნობ რომ იმ უბედურს თავისი ჩემოდანი დაუბრუნო? საიდან და ვაიმე, ნანულ თავი დამანებე და დამაცადე რა. კაი, ხო. უიმე გოგო, რა მაგის პასუხია და ისა ბაკურასა ვერ ეტყვი ჩემზე რომ მეც პოდიუმზე გამომიყვანოს. მერე კოლა? რა კოლა ქალო, კოლას არ უნდა უიმე, მაგასა ქალო დაგრეხილი ფეხები აქვს არა ქალო, კოლა არ იეჭვიანეებს. იეჭვიანეებს? არა, მაგას მაგაზე კომპლექსები არ აქვს. პირველადა მაგან პოდიუმზე არ მნახა. სად პოდიუმზე გნახა ქალო? გასვენებაში არ გაგაცნო მამიდამისმა. მერე გოგო, ადრე გასვენება და პოდიუმი ერთი და იგივე იყო. მთელი სოფლის ჭორიკნები შენ გიყურებდნენ. მამენატრა მეტი კაი გასვენება რა. ვაიმე, ჯვარია ქაურობას დაიცა ნანულ. აგე, იპოვეს ჩემოდანი. აბა. ვიდეო კი არ არის ქალო გადაღებული, ინგლისურად მომწერეს. ნანულ დამაცადე მუშაობა ეხლა რა. ხო, კარგი, კარგი. იცის გოგომა ინგლისური და იმიტომაც ზის კომპიუტერზე. შენა კიდე ალაგე და ასუფთავე რაიკომის მდივნის ნათლულო. როგორ ხართ ედო? ე, კოლა, როგორ საქმე? რავი ნელ-ნელა რა, ბიჭო, ისა რა ქვია, სიურპრიზი გინდა შენ აქ? რა სიურპრიზი კაცო? აი ეხლავე, მოდი ბიჭო, რა დადგარ მანდ აქ? ეს არ დაიჭირე, ჯიგარი ხარ, ეხლა მოდი რა ბიჭო, ნელა, დააცადე კაცა კაცო ასქმევინე ჯერ რა. მოდი დედექი ბიჭო აქ. რა გინდა ბიჭო, რა ვათქმევინო რა, პირადი მძღოლი მჭირდება მე აქ და მაგით ვინ მომიყვანე? გამოეგო დააცადე ბიჭო, დაათქმევინე ეხლა, რა თქვი ბიჭო შენ კიდე. მოკლედ აი ბევრი რო არ გამაიმასქნა რა, ვტყუოდი თქვენთან. ეგე? ბიჭო, რა გინდა ერთი გამაგებინე კაცო. ჯერ იყო და კინაღამ პაპა შენი ნათლად დამმარხე. ახლა არის შენ ძმაკაც გააჩოტკინე ჩემი თავი. მოგზავნილი ხარ ბიჭო, ჩემმა წონებმა დაგიქირავ, რა გინდა? არა, კაცო, რას ამბობ რა. მე მეგონა ნაზიკო მოგყავდა ცოლათა და თან იმ სიმთვრალეში მერე ვეღარ გაგარჩიეთ რა. ხო, ბიჭო, რა ვიცი ეხლა შარიდით ამ კურმალისი კისრებს კაცი შამოში წაგიყვანთ. მართლა ბიჭო? ხო, მართლა. შენ არ გეკითხები? ხო, ეხლა მტყუანი ვარ და უნდა ვიკისრო რა. ხო, ეგე. მე მაგრე დაგეწყო თქვენ კაი ყავ. შენ რა თვალი შენ რა ეგრე ჩამოადგენი. ეგრე არა ჯობია. ეგრე არა ჯობია. ხო, მარა აბა. დიახ, ქალბატონო. შარმელ-შეიხი. შამბალა არა, შარმელ-შეიხი. კაი, ქალო, ბაქოში გაუშვი, ზღვა იქაც არის და ადვილად მაინც ითქმება. დამაცადე, კაცო. თვითმფრინავი რა სიმაღლეზე დაფრინავს? 8-10 კილომეტრი ალბათ. სიჩქარე 800 კილომეტრი საათში. ნელა იაროს. ქალბატონო, თქვენ გინდათ საგზური თუ არა? ბეჩა არ იცხინე რა, წინასწარა. გამითიშა. შენ კიდე დამაცადე, კაცო, მე ვერევი შენ საქმეში. ჩერიე ქალო, მერე ვინ გიშლის? ვინც დაგიშალოს იმის დედა ვატირე. ნანულ, უკვე ვნანობ აქ რომ მოგიყვანე და დირექტორმაც არ ინანოს, ფრთხილად იყავი. ქალო, დირექტორთანა მე წესიერად ვიქცევი. შენთან არის რო ვარ ეგრე აცეტებული თორე. ძიო მირეკავს, ამას რაღა უნდა. ალო. ეთო, შენა ხარ? ხო, ციო. გოგო, ეთო, მაგინა ბაკურამა. გაიკვირვე შენც რა, რა უნდოდა? პოდიუმზე გამოსვლა მინდა მეცა და უარი მითხრა, არაო შენაო დაჯექი და კერეო. ხო. პოდიუმზე გამოსვლა გინდა? ციო, მოკლე კაბა ჩაიცვი, მოკლე კაბა. მე მაცადე რა, ნანუ. ვინ არის მანდა? არაფერი, აი ვიღაცა ჩაერთო და რა გინდა ეხლა ბაკურას დაურეკო და ვუთხრა, რომ ციო პოდიუმზე გამოიყვანე მეთქი? სად უნდა წამიყვანოო? მე კი არ უნდა წაგიყვანო, ბაკურას დაურეკო მეთქი, რომ ციო პოდიუმზე გაიყვანოს მეთქი. ცოლად ხომ ამიყვანა და კიდე უნდა მამიყვანოოს. ვაიმე კარგად იყავი ციო. ხო, კარგათა ეთო, კარგათა, მამიკითხე შენები. ივე, ეგეცა მაგარი ყამს რა. ჰა? ეხლა შენცა დაყრუდი ციოსავითა რა. ეგე ნახე. კეტე ორი. წავიდა ბოინგი გაფრინდა. ნანულ საქმეს მიხედე რა, გითხარი. მაიდა ქალო იქ არ დარჩეს. გოგიტი? გისმენ. იმდენი საქმე მოგვემატა გამიგე? ფიქრობ ახლა და ფული მოგიმატო ხელფასი. მიხვდა, დიდი მადლობა ღმერთო. ბიჭო, ფიქრობ მეთქი ჯერ, ფიქრობ. ჯერ კი არ მომიმატებია, მაცადე ჯერ რა ხდება ვიცოდე. გამაგიჟებ შენ მე რა ამოგელ რა. მოდით აქა ბიჭო. აგე რა შავარიგეთ ძმაო ბიჭები, თედოც მალებო აქა. ხო, მითი ეხლა უთხარი შენა, ჰა. ვისა? ამათა ბიჭო, რა უნიათო ხარ კაცო? მე რა უნდა უთხრა კაცო, მე რა ვიცი რეები აქვს, შენ უთხარი. ვიმე, კარგი ხო ბიჭო, მოკლედ გოგიტა, ხნიკნები ჩაყარე შენა, შენა რაღაცები მაამატე და ოღონდ მზიას სალათი არ მოიტანო, ხო? არაფერსაც არ ჩაუყრი, ხო გაიგე შენა? აღარა ვმუშაობ. გაშოდი ბიჭო, რა იგინა შენ? გაფიცვას მიწყო? ჯერ არა, მაგრამ არ ჩაუყრი. კარგი ბიჭო, კარგი, ხო ხედავ დალაგდა ყველაფერი, აგერა ლექსო ფულს იხდის. ხო, ისა შენა კიდე ამას გადაუხდი ხელფასსა. ესენი ჩარიგდნენ, ლექსოც ამაისუნთქებს და ეგ არის, ჰა. ეგე ჩამა აყალიბარ წყილი და ჭიანჭველასავით. მაგრამ მე ბიჭო, ფეხებზე არა ვკიდივარ. ესენი შარიგდნენ და მე ხინკლები უნდა უხვიო. აი, არაფერსაც არ მოგიხო. მოიცა ბიჭო, მოიცა კაცო, ჩვენ დაგეხმარებით, აგერა ლექსო მოაყვენს მაგ ხინკლებსა. შენა და ტრიალდი რაღაცას გააკეთებ, მე წყალს დავატკებ და ფულს იხდის თანა კაცი ბიჭო. ბიჭო, ფულს იხდისო კაციო, ფულს იხდისო, ვერ გაიგე? ხო იხდი ბიჭო ფულს. რაში ვიხდი ფულს? ჯერა მაშინ ბიჭო, რაში უნდა გადაიხადო? რავი. ნო იხდის კაცო, იხდის, მიდი ტრიალდის, ხო, მიდი აბა. აბა, თედოს მალე მოვა, მიდი, მიდი. ორი. ვაიმე, რამდენს დაიდიხარ კაცო, ესე მგონია რომ მათრახი უნდა გადამიჭიროსო. დააჯექი რა ერთ ადგილას. რა უნდა ვერ ახედა რამდენი საქმე მაქვს, ჰა? ბა! გუშინდელი ელბორში დაწითლებული ხაშლამის ნაჭრები გვაქვს. დაჯექი და მოგიტან. რატომ პეტე მართლა? მეორე მაგაი მივალადი იქალო აი მიდი აბა. შემუცელ მრუდევ შენა. აგიო დასაჯდომად არა მცალიანო, ჰა? აბა ამი მოტყუება იქნება ეთერ ჰა კარგი რა კარგი რო მართლა არა გაქვს? არა, კაცო, საი. გააგრძელე კერვა. აჰა. უფრო სწრაფად, მიდი, გააგრძელებ კერვა. ბაკურ, ბაკურ, გეხვეწები რა, გამამიყვანე რა პოდიუმზე, ამისრულე რა ჩემი ოცნება, გეხვეწები. რა პოდიუმზე უნდა გამოგიყვანო, ქალო? ჰა? მე რა ნამუსით უნდა მოხვიდე სახლში პოდიუმზე გამონასვლელი ქალი, ჰა? რა იცი, კაცო, რეებს ამბობ? მაგ ჩვენც რო გამოვიდეთ, ჩვენზეც ეგრე უნდა იფიქრო. ეს იგრე სიტყვის მასალად ავთქვი. კლუბოს მასალას გაგიკეთებ მე შენა. წესიერად ილაპარაკო. რა იყოთ ხალხო, რა გჭირთ ხალხო? აბა ერთ შეხედეთ, ამისი პოდიუმზე გამოსვლა იქნება, ჰა? ვერ ეხედა ამ თუ ღვარაუდით დადის. ეს იგრე მოვატყუე, რომ თავი არ გაიგიჟო მემრე. შენ დამპალო შენა. ვის ატყუილებ, ჰა? ამისთანა ლამაზ ქალს რო აჭკნობ სახლში. მე აჰა. გეხსნა ამასა ყურები. ციო, შენზე არ უთქვია, არა, ჩემზე თქვა ეგა. შენზე რაო, რაო, რაო. გაფუჭდა ისევ. როგორ ტრიქონები ვითარდება, გამიგე ამასაც გავიგე. ხიგმის სულ ხდება პოეტი ეს აგე. ეგრე არის. კი ამ ის არის კარგა მაგარი არის ხო? მაგარია ბიჭო. ხო ყველა რა იყო მაგარია ძალიან რა არია. რაც კარგია, კარგია. ხო არ გამომრჩა სამსახურიდან და ეს. ენა ეხა ხო არ გინდა? რა რა მოგივიდა? შენ შეგელები მე? მოდი ბიჭებო, ესა მორიდებული კაცია და მე ვიტყვი ერთად გეგრძელოს არა. მე მე რა მორიდებულია ბიჭო, კარგად გვიბრახუნებ და კეფად. ნუ გამახსენე, ნუ გამახსენე. მიდი, მიდი. აბა მოდი დავა. მოდი ბიჭებო, ჩვენ შარიგება გაუმარჯოს რა. იმის დედა ვატირე თუ მაგრად არა ვნანობდე რა. აი კიდე ერთხელ ვამბობ კაცო, რომ მცოდნოდა რომ თქვენ იყავით, აი ამ საქმეს არ ავიღებდი რა. არ იცოდა. და კაცო, სულ ფეხებზე ვკიდივარ იმ ქალსაც. ხო და აბა. რას აკეთებ კაცო, ჩვენ რა რა კარგი, ხო, ხო. ეგრე ხო, რა ხო. ბიჭო, მოდი კიდე ერთი და ასხით მაგიდე დაცვატინე, ხო და გაგვიმარჯოს ბიჭებო რა. გაგვიმარჯოს და კარგად ვიყოთ. კარგად ვიყოთ. აბა, შენ აბა, აბა. აბა. ვა, ვიყოცია? სიძე კაცო. მოდი ვიყოცია. მოდია. აი ერთად წავიდეთ და. ეი ბიჭო, დაუტოვე რაღაცა სიმამსე ისე. შენ რა გიტყვი მე? საერთოდ რათა ხარ აქ ვერ გავიგე. არ იცი რომ ბაკურა პაკაზებს აწყობს, იქ არ უნდა იყო. მე არ ვიყოცია, მე მეგონა მართლა აკეთე. ჯო, მე უნდა გეუბნებოდე შევირივშვილო შენა მამაშენის წარმატების ამბავსა. ხო. ეს კი არა თქვენც იქ უნდა იყოთ კაცო. რა ჩვენ რაღა უნდა ვაკეთოთ ბიჭო იქ? ამან სად მაასწრო რა რა გადაღუნილი რუსმანი ვითარი. საჭიროა, საჭირო, შვილო, ის რო შაიკერავს რაღაცეებსა, ვის უნდა მააზომოს, ა? ჩვენა. რას იყურები ეგრე შიმშავის მარტყივითა კაცო, პოდიუმზე არ უნდა გახვიდე შენა. შენ რა ტიძახი შენ რო იცავ? გადიგიждება მზია. მზია საქმეში არ მოიცოდე. დავახვიეთ ეხლა საქმეში. წავიდეთ, წავიდეთ, დაჩიმანდა შენა, დაჩიმანდა. კანები არ დამიტოვა მიყო ღია, დავიკეტე იცოდე. შაყოლე, შაყოლე. ეხლა შენ დაწვრილებით მოხევი, როგორ იცები ამოდენა ხალხი შენა. ცემე რა, კაცო, აი შემთხვევით მოხდა რა. ბატიბუტა.